გიორგი მიქაუტაძის ინტერვიუ აიაქსში გატარებულ პერიოდზე, ნაპოლის ბოდიში, თითქმის ცენტრიდან გატანილი შესანიშნავი გოლი საქართველოს ჩემპიონატში. ამ და სხვა სიახლეების ანახავად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. დავიწყოთ იტალიიდან, სადაც ცუდ ფორმაში მყოფმა ნაპოლიმ მორიგი ქულები დაკარგა. კვარაცხელიას ნაპოლი საბა გოგლიჩიძის ემპოლის ესტუმრა და ამ სეზონში მათთან მეორედ დამარცხდა. სამწუხაროდ 19 წლის გოგლიჩიძეს სერიაში დებიუტის შესაძლებლობა ისევ არ მიეცა. კვარაცხელიამ კი შეხვედრა ძირითადიდან დაიწყო და 72 წუთი ითამაშა. თუმცა, ობიექტურად რომ ვთქვათ, სეზონის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი და არასანახაობრივი შეხვედრა ჰქონდა, მაგრამ ქართველის მსგავსად ცუდი შეხვედრა ჩაატარა ნაპოლის ყველა ფეხბურთელმა. შეხვედრის შემდეგ ფეხბურთელებმა გულშემატკივრებს ბოდიშიც მოუხადეს, ისევე როგორც ფრანჩესკო კალცონამ მედიასთან საუბრის დროს. ნაპოლის მთავარი მწვრთნელის მოსმენამდე არ დაგეზაროს, დაალაიქე ვიდეო და გამოიწერე არხივი. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მიდგომა ამ შეხვედრის მიმართ საშინელი იყო. მოედანზე ძალიან მშვიდად შევედით და არ ვიბრძოდით. ეს წარმოუდგენელია. პასუხისმგებლობას ჩემს თავზე ვიღებ, რადგან ფეხბურთელების მოტივირება ვერ შევძელი. თუ ჩემპიონთა ლიგაზე ვერ გავალთ, ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ნაპოლის მაისურს პატივი ვცეთ. მეორე ტაიმში კარში ვერ დავარტყით და ეს დიდი სირცხვილია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაფერი ჩემი ბრალია. ყველა სამ დღეში თამაში რთულია და ბევრი ხარვეზი გვაქვს. არ მეგონა ასე თუ გაგვიჭირდებოდა. კლუბის და ქალაქის წინაშე ვალში ვართ. სიტუაცია უნდა გამოსწორდეს. ყველაზე სამწუხარო ის გახლავთ, რომ ბევრად უკეთ თამაში შეგვიძლია და ვერ ვახერხებთ. ისი თქმა მინდა გულშემატკივრებისთვის. თითოეულ მათგანს ბოდიშს ვუხდი. ისინი მსხვერპლზე მიდიან, რომ სტადიონზე მოვიდნენ და მხარი დაგვიჭირონ. მე მხოლოდ მადლობის გადახდა და ბოდიშის თქმა შემიძლია. სეზონის ფინალური ნაწილი ჩაგვივარდა, მაგრამ სეზონის ბოლომდე საუკეთესოდ გვინდა ვითამაშოთ. ამიტომ საჭიროა ვიყოთ კაცები და პროფესიონალები. შეგახსენებთ, რომ ნაპოლი 49 ქულით მერვე პოზიციაზეა და 5-ს 6 ქულა აშორებს, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, რომ მეხუთე ადგილზე მყოფ რომას 2 თამაშით ნაკლები აქვს ჩატარებული. მოკლედ, ქართველის გუნდისთვის ლიგის საგზურის მოპოვება ფანტასტიკის სფეროა. ნებისმიერ შემთხვევაში ნაპოლი შემდეგ ტურში რომას უმასპინძლებს. ესპანეთის ლა ლიგის 32 ტურში კი გიორგი მამარდაშვილის სამმატჩიანი მშრალი სერია შეწყდა. ვალენსია შინ უშუალო კონკურენტ ბეტისთან 1-2 დამარცხდა. გაშვებული 2 გოლის მიუხედავად ქართველი არც ერთ ეპიზოდში დამნაშავე არ იყო. უფრო მეტიც, ბოლო გოლში მონაწილეობა ვალენსიას მცველმა მიიღო, როდესაც მეტოქის დარტყმულს მიმართულება შეუცვალა. საერთო ჯამში ბეტისთან მამარდაშვილის ანგარიშზე 4 სეივია. შეგახსენებთ, რომ ვალენსია 47 ქულით მერვე ადგილზეა და შემდეგ ტურში 29 აპრილს ბარსელონას ესტუმრება. ლა ლიგა 2-ის 36 ტურში კი რასინგი ლევანტეს შეხვედრა ფრედ 0-0 დამთავრდა. გიორგი ხოჩერაშვილმა შეხვედრა ძირითადიდან დაიწყო და შეუცვლელად ითამაშა. ქართველმა 58-დან 51 პასი ზუსტად შეასრულა და მეორე ტაიმში გოლის გატანის შანსიც ჰქონდა, თუმცა მისი დარტყმული ძელს მოხვდა. ეს შეხვედრა ორივე გუნდისთვის მნიშვნელოვანი იყო, რადგან საუკეთესო 6-ში მოხვედრისთვის იბრძვიან, რომ შემდეგ პლეი-ოფის გზით ელიტაში დაბრუნდნენ. ლევანტეს ამ დროისთვის 52 ქულა აქვს და მე-11 ადგილზეა და საუკეთესო 6-ს 3 ქულით ჩამორჩება. საფრანგეთის ლიგა 2-ის 33 ტურში კი ზულიკო დავითაშვილმა მორიგი საგულე პასი მიითხოვა, თუმცა ბორდოს სტუმრად სენტ-ეტიენთან 1-2 დამარცხდა. შეხვედრაში ანგარიში სწორედ ქართველის საგულე პასით გაიხსნა, მაგრამ დავითაშვილის 10 კაცით დარჩენილმა გუნდმა მეორე ტაიმში 2 გოლი გაუშვა. ამ მარცხის შემდეგ ბორდოს 41 ქულა აქვს და მე-14 ადგილზეა. დავითაშვილს კი ამ სეზონში 5 გოლი და 6 საგულე პასი დაუგროვდა. იმედია, რომ ქართველი ამ შედეგს შემდეგ შეხვედრაში დიუნკერკის წინააღმდეგ გაუმჯობესებს. დავითაშვილის მსგავსად საგულე პასი მიითვალა ირაკლი აზაროვმაც. უკრაინის პრემიერ ლიგაში მეათე ტურის გამოტოვებულ შეხვედრაში შახტარმა სტუმრად სორია 3-1 დაამარცხა. ქართველი მცველი ძირითად შემადგენლობაში იყო და ანგარიშიც მისი აქტიურობით გაიხსნა. აზაროვმა მოედანი 76 წუთზე დატოვა. გოჩოლაიშვილი კი თამაშს მხოლოდ 99 წუთზე შეუერთდა. შეგახსენებთ, რომ შახტარი 55 ქულით პირველ ადგილზეა და მომდევნო ტურში დონეცკელები 22 აპრილს ისევ ზორიას შეხვდებიან. აიაქსიდან იჯარით მესში დაბრუნებულმა გიორგი მიქაუტაძემ კი ამსტერდამში გატარებული პერიოდი გაიხსენა და არც თუ ისე სასიამოვნოდ. აიაქსის მიერ 16 მილიონ ევროდ შეძენილი 23 წლის გიორგი მიქაუტაძე ამბობს, რომ წარმატების მისაღწევად სათანადო პირობები არ ჰქონია. ამსტერდამში ყოფნის 2 თვეზე მეტი სასტუმროს ოთახში მარტო ვიყავი. ამან გამაგიჟა. კლუბი ბინის მოძებნაში არ დამეხმარა. საცხოვრებელი ფართი დამოუკიდებლად ვიქირავე, სადაც ჩემს ოჯახთან ერთად თვეზე მეტი გავატარე.
იქ არავის ვიცნობდი, არ ვიცოდი იქაური ენა და წარმატების მისაღწევად არ მქონია სათანადო პირობები. წარმატებას რომ მიაღწიო, საამისოდ ნებისმიერ ფეხბურთელს სჭირდება რომ პატივის სემა იქცნოს. მე კი ეს არ მიგრძნია. თავს იმედგაცრუებულად ვგრძნობდი. აიაქსში საერთოდ დამივიწყეს. იჯარით წამოვედი და მათგან ჯერაც არაფერი მსმენია. შეგახსენებთ, რომ გიორგი მიქაუტაძის ანგარიშზე საფრანგეთის ლიგა 1-ის ამ სეზონში ჯამში ჩატარებულ 15 შეხვედრაში 9 გოლი და 3 საგოლე პასია და მაჩვენებლით ჩემპიონატის ბომბარდირთა დავაში მერვე ადგილზეა. მეც 29 ტურის შემდეგ 26 კულა აქვს და გასავართ ზონაშია. ქართულის გუნდი მომდევნო ტურის შეხვედრას 21 აპრილს სტუმრად უშუალო კონკურენტის ლე აბერსის წინააღმდეგ გამართავს. ახლა კი გადავინაცვლოთ საქართველოს ჩემპიონატში, სადაც მორიგი ფანტასტიკური გოლი ვიხილეთ. კრისტალბეთ ეროვნული ლიგის მეათე ტურში ფოთის კოლხეთის და დინამო ბათუმის შეხვედრა ფრედ 2-2 დამთავრდა. მიუხედავად იმისა, რომ ბათუმელები ვლადიმერ მამუჩაშვილის დუბლით 2-0-ს იგებდნენ, ფოთოლებმა მეორე ტაიმის მიწურულს თამაშის გადარჩენა შეძლეს. დემეტრე გველესიანმა 78 წუთზე ანგარიში სხვაობა შეამცირა, ხოლო გიორგი ახალაძემ მოედანზე შესვლიდან 2 წუთში ფანტასტიკური გოლით შეხვედრის საბოლოო შედეგი დააფიქსირა. გიტოვებთ ამ შეხვედრაში გატანილ გოლებს და თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. არ დაგავიწყდეთ ზარის ღილაკის ჩართვა, არ გამოგრჩეთ შემდგომი სიახლეები. ნახოთ ათუმელები შეასრულებენ ამ საჯარიმოს მამუჩაშვილის დარტყმა და რა გოლი შეაგდო ლადო მამუჩ მამუჩაშვილი კოტლიაროვის წინააღმდეგ დუბლი 2 ჯარიმიდან გაიტანა ვნახოთ პენალტს როგორ შეასრულებს ბათუმელთა განაპირა მცველი და მე-17 ნომერი ვლადიმერ მამუჩაშვილი მისი გამორბენი დარტყმა და კოტლიაროვმა აიღო დამატება და დამატებაზე ვერაფერი ვეღარ გააწყო რა თქმა უნდა მცველები უფრო ყურადღებით უნდა ყოფილიყვნენ აქ კოტლიაროვმა პენალტი კიდევ ერთხელ აიღო მეორე მატჩში უკვე მაგრამ დამატებაზე რა თქმა უნდა მამუჩაშვილმა მაინც გაიტანა ანგარიში ხდება 2-0 აქვს ახლა ფოთის კოლხეთს დიდი უპირატესობა და ჩაწოდებაც იქნება საჯარიმოში. ცდელობა 2 და გოლი გავიდა. ანგარიში ხდება 1-2 ფოთელები 1 ბურთის გაქვეთას ახერხებენ. დიდი ზედახურა იყო ეგ საჯარიმოში და ასე უკან ახალაძე. დარტყმა ძალიან შორიდან რა გოლი შეაგდო ახალაძე ეს რა გოლი გაიტანა საიდან დაარტყა ღმერთო წარმოუდგენელი დემჩეკოს გული და რა გაუარდა ახალაძეს ძელი და შემდეგ ჩაეშვა ბურთი კვასხვაძის კარში რა თქმა უნდა აუღებელი იყო ეს დარტყმა ნახეთ კიდევ ერთხელ და ეს არის კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს.